ვლაპარაკობთ რომ ჩვენი მტერია რუსეთის აზიზღარი ლილიპუტინი თქვა კონდრის კაცი და რაღაც მაგრამ იმის ხელში ხარ ასე თუ ისე უნდა აღიარო ეს უნდა 2 საუკუნე ჩვენი წინამბრები ას ახერხებდნენ რაღაც ფორმებს ნახულობდნენ შეისწავლეს ეს ხალხიდან მაგრამ თუ ააყენეს ფერზე ხო ჩვენ ახლა მორევა გვინდა ამათი და ამ იმიტომ რომ ვიღაცა გაქეზეს მოდი დაეჯახე რუსებს მოუგეომი და რაც მივიღეთ გასაგებია ამიტომ ცოტა უფრო ხეთი ელასტიურიები უნდა გავხდეთ რა ესე ელასტიურობით გამოდიოდა ყოველთვის გამოდიოდა ბას აი რა იყო რატო გადავრჩება ჩვენ ეს რატო გადავრჩით ხო ეხლა ის კი არა რომ გადავრჩით გამოდიოდა რომ აი რუსეთთან ერთად მივდიოდით ყველაზე მეტად განვითარდით ჩვენ მაგრამ რუსის მოწყობა უფლებია თუ მორევა აი ესეთ გასაკეთო მოვატყუო თუ მოვერიო მოწყობა უფლებია ხო ამას აკეთებდა დიპლომატია და მოწყობები და ესენი და ამ ამერიკელს ვერც მოატყუებ ამერიკელსაც მოატყუებ არა მოჩვენებითაც მოატყუებ თორე ის რასაც რუსი დებდა და სამაგიერო ხშირად არ მიქონდა ეს რო ჩადებს ის არა სამაგიერო ათ რუსი ანგელოზი ათ რუსი მინდა არანგელი აგრესორია და რაღაცა მაგრამ რო ავიღოთ წარსული იმათთან ნაციაზე არ ვამბობ ერზე არ ვამბობ ეს პოლიტიკა მე ვამბობ პოლიტიკა არასდროს არ ქონა ყოველთვის იყო რაღაც ჩექმა და ხიშტი ეგ იყო მაგათი პოლიტიკა მაგრამ აი ლავირება ყოველთვის შეიძლებოდა რეალობა ხო ეგეთია რუსი აგრესორია რა ამიტომ უნდა დაეჯახო და ომი მოუგო, გიტლერმა ვერ მოუგო, ნაპოლეონმა ვერ მოუგო, ვერემ ვერ მოუგო. უნდა მოუგო, უნდა შეეჯახო ესე. აბა რა არის პოლიტიკა? ამიტომ გითხრეს რომ დაეჯახეო, რომ გაინაცვლოს რუსეთი და ამას შევეწიროთ. ბასა. შესვენების დროს ჩვენ რაღაც გვინდოდა შევხებოდით ჟურნალისტიკას და აუცილებლად, იმიტომ რომ მე ვარ აღშფოთებული. და აი ეხლა ჩვენ ბევრი ვილაპარაკეთ და დაგაცდით. არა, რახან მომწონს საშუალება. მე უნდა ვთქვა, იმიტომ რომ ის რაც ხდება ქართულ ჟურნალისტიკაში დღეს, ქართულ ტელევიზიებში მე არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, მაესტროს, არ გულისხმობ კავკასიას. ეს არის სამარცხვინო და ეს არის თითეული ადამიანის დანაშაული, აი პირადი დანაშაული საქართველოს და ქართული ხალხის წინაშე, იმიტომ რომ ესეთი ტყუილები, ესეთი ერთი ის სიბოროტე, რაც გადმოდის ქართული ტელევიზიიდან ან ქართული პრესიდან. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ყველას არ გულისხმობ, რა თქმა უნდა. მაგრამ რასაც გულისხმობ, ყველა კარგად იცის და ამიტომ აღარ დავაკონკრეტებ. დრაიკოვის თავმჯდომარეა თუ როგორ იყო ეს ანეკდოტი. სახელს არ ვიტყვიო. აი არის აი მე მესმის რომ ფლობელებს და ვინც აკონტროლებს ეს აგრეთვე კარგად ვიცით, მაგრამ მე და იმათ არ ეშველებათ არაფერ, მაგრამ მე მინდა მივმართო ჟურნალისტებს, რომ ასეთი რაღაცა მართლა არ შეიძლება რომ გაკეთდეს, იმიტომ რომ შეცდომა ყველას მოგდის, ხო მოგდის, რა თქმა უნდა, მაგრამ აი გახოთ მეფე გიორგი რო ამბობს რომ ეს გამიკეთებია ცუდი ვიყავი ესე ისაო, მაგრამ ჩემი ქვეყნისთვის არასოდეს მიღალატიაო. აი არსებობს რაღაცა რისი გაკეთებაც აი არაფრად არ ღირს არაფრად, იმიტომ რომ ხო ამ ქვეყანაში უნდა იცხოვრონ, პატარები არიან. აი 22 წლის გოგო მოდის და აი ისეთი შეკითხვას გისვამს ერთი და იგივეს ყველა ტელევიზიიდან. აი ვიღაცა ერთის დაწერილია, იმიტომ რომ ხო შეიძლება აი ეს არ გასაგებია რომ თქვა ყოფილა ლიტერატურაშიც არის ისეთი მაგალითები, რომ ერთი და იგივე დროს იწერება ანალოგიური ხო არის რომ აზრები ხაერში დაფრინავენ, როგორც ეს არის სხვა შედარება. ეს სხვა შედარება. აბსოლუტურად. და
და არ არის ეს პლაგიატობა ვთქვათ, რომ ერთი მწერალი არაჩვეულებრივი არ პარავს მეორეს, ერთდროულად იქნება ხო ვთქვათ საქართველოში და საფრანგეთში ანალოგიური ნაწარმოები. ეს არის მასეთი, მაგრამ ზუსტად ერთივე და იგივე კითხვა ებადებოდეს. აი ეს დაწერილი მისული. სამი თუ რამდენი არიან ტელევიზიები? ძირითადად სამი ცენტრალური. სამი ცენტრალური. ხო. მზეს არ აქვს ესე რა. არა, პოლიტიკური. და თან იცით რა, აი რო გეკითხებიან, ჯერ აი პირველი რაღაც მაოგნებს ხოლმე მოდის ზიზღი იქედან და სიბოროტე. ხო შეიძლება რაღაცა კითხოთ და მეგონოს რომ თქვათ ესეა, მაგრამ აი ბოროტებით ხდება ეს ყველაფერი. და ეს არის აი დანაშაული და იმ ბავშვებს მინდა მიმართოთ. თქვენ მე ხო თქვენზე პატარა ვართ, ჩემზე პატარებიან და ეხლა მინდა რომ უფროსობა ვიგრძნო ასაკობრივი. ვინმე რომ აი მართლა ძალიან სირცხვილია და აი მართლა გაგიჭირდებათ რამე და არ ღირს ეს აი რაღაცა ის ხელფასია თუ რაც არის მე მესმის რომ ყველას უჭირს და რაღაცის გამო რაღაცა საკეთებს, მაგრამ მე არ ერგება ის და აი ძალიან გთხოვთ რომ ნუ გააკეთებთ ეს, იმიტომ რომ მართლა არ შეიძლება. აი ძალიან აი მე ეჭვი არ მეპარება რომ ბაზა ამას არ ასწავლიან რა. აი ხლასაც თქვენ ამბობთ და აი როგორც იქცევიან ამას სასწავლებლებიდან ესეთი არ არიან წამოსულები რა. იმათ ასწავლიდნენ წესიერად იმ ჟურნალისტიკას. აი მე რაღაცის გამოხდება. ან კიდე თვითონ ხო ტელევიზიებში. აი ხლა მე გეკითხებით რა, თქვათ ავიღოთ რუსთავი 2. ხო? იქ არის თუ არ ვცდები გოგოტიშვილია არის რა ძირითადად სამხედრო ისინი გადაცემები თუ არ ვცდები გოგოტიშვილია აი რუსებთან დაკავშირებით და აი დღესაც აი თუნდაც ეს პუტინ მედვედევის იმას აშუქებს აი რა ტონით რანაირად მოიხსენიებს არ შეიძლება აი თუნდაც